Pulitzer's premit da jildoebuli jurnalisti da National Geographic's grantis mplobeli Paul Salopeki shvitslian odisias sheutka. Მოგზაურობა, რომელიც აფრიკაში, ეთიოპიაში დაიწყო, სამხრეთ ამერიკაში, ტიერა დელ ფუეგოში დასრულდება. პოლ სალოპეკის მიზანია პირადად გაიაროს და ასე აღადგინოს ჩვენი წინაპრების პირველი მოგზაურობა აფრიკიდან დანარჩენ პლანეტაზე. Ამიტომ იმ გამოცდილებების აღდგენას პოლ სალოპეკი სიმბოლურ სახელს არქმევს: გასვლა ედემის ბაღიდან ფეხით. Პროექტის დასრულება 2020 წელს იგეგმება. Ამ დროისთვის პოლ სალოპეკის პროექტი თავს მოუყრის დედამიწაზე კაცობრიობის ქრონიკების უპრეცედენტო რაოდენობას. Სწორედ ამ პროექტის ფარგლებში დაწერა პოლ სალოპეკმა სტატია საქართველოს შესახებ. „ღვინის აჩრდილი“, ასე ქვია ტექსტს, რომელიც National Geographic-ის ვებგვერდზე გამოქვეყნდა. Წერალი წერს, რომ მეცნიერების დასკვნით საქართველოში ღვინის დაყენების რიტუალს სულ მცირე 8000 წელია ატარებენ. Statia vcelia da is zalian ghrma profesionalura tsarmochenili arkeologiur istoriuli masalitaa gamqarebuli. Pol Salopekis respondentebs shoris arian erovnuli muzeumis direktori David Lotkipanidze da is utsxveli metsnierebi, romlebits ghvinis da upro konkretulad kartuli ghvinis spetsifikas da istorias stavloben. Misi tsakitva ioligza ikneba qvela kartvelistvis, rata nakhos ra metsnieruli dasabutebebi arsebobs chveni erovnuli siamaqis migma, rasats ghvinis mimart ganmitsdit. Ამ სტატიით გავიგებთ, რატომ არ არის გადაჭარბებული ჩვენს ქვეყანას ღვინის სამშობლო უწოდოთ. პოლ სალოპეკი შესანიშნავი მწერალია, ამიტომ მისი ტექსტი მოსაწყენი მეცნიერული მსჯელობა კი არა, შვენიერი საკითხავია. ამონარიდის სტატიიდან: „ცნობილია, რომ უხსოვარ დროში ქართველები ღვინოს აყენებდნენ თიხის კასრებში, რომელთაც ქვევრს უწოდებენ. ამ ჩამრგვალებულ ამფორებს საქართველოში დღემდე ამზადებენ. მეღვინეები მათ კვლავაც ავსებენ ღვინით. ეს უზარმაზარი ქვევრები დინოზავრების გიგანტური კვერცხებივით მიმოფანტულონ მთელ საქართველოში. ყველგან ნახავთ გლეხების სახლებთან, რესტორნებში, პარკებში, მუზეუმებში, ბენზინ გასამართ სადგურებთანაც კი. ქვევრი საქართველოს სიმბოლოა, სიამაყის, ერთობის, ძლიერების წყარო. იმსახურებს სახელმწიფო დროშაზეც კი დაიტანონ. აქ ამბობენ, რომ ერთადერთი მიზეზი, რომლის გამოც ქართველებმა არ დათმეს ქრისტიანობა და არ მოექცნენ ისლამზე, ღვინო იყო. ღვინო ვერ დათმეს. ღვინის მასა უარი ვერაფრით თქვეს. ღვინო ჩვენი რელიგიაა. მეუბნება კოშარა. ჰოდა ამინ. სხვა რა პასუხი უნდა გასცე?"